Pardon? Vegetarian. Why question? Vegetarian. Yeah, ყველა უცხოელს რუსულად რომ ელაპარაკებიან იმ თაობას მიეკუთვნება, თუმცა სოლიდური ასაკის მიუხედავად ცოცხალი ხუმრობების მოყვარულია. ზურაბ ნიჟარაძემ საკუთარ გამოფენაზე ოფიციანტის ფუნქციები შეითავსა. ზურაბ ნიჟარაძე მოქმედ ქართულ მხატვრებს შორის მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე განთქმულია. მისი ნახატები როგორც ტრეცაკოვის გალერეაში, ისე რომის პაპის პავლე მეორის, ამერიკის ყოფილი სახელმწიფო მდივნის მადლენ ოლბრაიტის და გერმანიის ყოფილი კანცლერის გერჰარდ შროდერის პირად კოლექციებში ინახება. ამ კვირას პირველად პიკო ზურაბ ნიჟარაძე ლონდონში გამოიფინა. Thought about as being probably the white walls and the black dots and this, that and the other. And it's nice and refreshing when you get an established artist like Zurab to create these paintings that are basically very, very commercial. ლონდონში 20-მდე ნახატი ჩამოიტანეს, გამოიფინა როგორც ძველი, ისე იმდენად ახალი ნამუშევრები, რომ ავტორს მათი დასრულება პირდაპირ გალერეაში მოუხდა. მავიჟდება. პირველად არ ხდება ეს გადაბრა? არა. მე საერთოდ ბოლო წლებში დავიწყე ხელის მოწერა. ვაფშე არ ვაწერდი ხელს. ხელმოწერის გარეშე მხოლოდ ერთი ნახატი დარჩა, რომელიც ჩამოტანილებს შორის უძველესია. პორტრეტი ციცინო 1958 წელს მიეკუთვნება. ამ წელს ზურაბ ნიჟარაძის მეუღლე ციცინო ციციშვილს თენგიზ ზაბულაძემ ფილმ „სხვისი შვილებში“ დეი და ლიას როლის შესრულება შესთავაზა. ამ ნახატს ხვებისგან აი ეს წითელი წერტილიც განასხვავებს. საბედნიეროდ ნიშნავს იმას, რომ ეს ნამუშევარი არ იყიდება, იმიტომ რომ ეს ნამუშევარი არის ჩემთვის ძალიან ძვირფასი, რადგან ეს მიეკუთვნება ნამუშევარი იმ პერიოდს, როდესაც დაიწყო ჩემი და ზურაბის ურთიერთობა. ეს სურათები იყიდება? 1960-იანებში ზურაბ ნიჟარაძე სოციალიზმის ღია ოპონენტი იყო და განსხვავებული ხედვის გამო ხელოვნების აკადემიიდან ის ორჯერ გარიცხეს. თუმცა ცოტახანში მისმა მხატვრობამ აღიარება მოიპოვა. ის საქართველოს სახალხო არტისტია. 1983 წელს მიღებული აქვს რუსთაველის სახელობის სახელმწიფო ჯილდო. 5 წლის განმავლობაში იყო თბილისის სამხატვრო აკადემიის რექტორი. მაგრამ ოპოზიციონერული სული 91 წლის ასაკშიც შენარჩუნებული აქვს. იმიტომ რომ დეგენერაცია და უჯერებს ვიღაცებს, ნუ რეკლამას და იმას. მეტი რა. ამჯერად ლონდონელი გალერისტების და კოლექციონერების ფავორიტი მიმდინარეობა აბსტრაქციის ძინავდე გამოდის. ის რომ აბსტრაქცია ფერწერად საერთოდ არ უნდა ითვლებოდეს და ხელოვნების განცალკევებული სახეობა ერქვას. აბსტრაქცია ნიშნავს, რომ ის არ არსებობს საერთოდ ბუნებაში, ხო? ეს არის წარმოდგენა რაღაცაზე, ხო? იდეალური სფეროა, სულიერი ესე იგი, ხო? და ფერწერა დაკავშირებულია ბუნებასთან პირდაპირ. Ну, იყოს ეს აბსტრაქციული ხელოვნება ჩალკე და ფერწერა და ნაღდი პლასტიკის სამყარო ჩალკე. ზურაბ ნიჟარაძის შესრულებული ნაღდი პლასტიკა ლონდონელებმა საქართველოს კულტურის სამინისტროს და ინგლისურ ენაზე მოლაპარაკეთა კავშირის დახმარებით ნახეს. ნახატებმა ერთი კვირით ერ გალერის სივრცე დაიკავეს. ეს გალერეა ლონდონელი კოლექციონერების რჩეულ ქუჩაზე დაუვერ სტრიტზეა. ამ ქუჩაზე დაწყებული კლასიკური ნამუშევრები და დამთავრებული ყველაზე თანამედროვე არტისტების მხატვრობით ყველაფრის პოვნა და რა თქმა უნდა შეძენა შეიძლება.